იყო ჩამოსული მერაბიშვილი ამ არქის გაწმენდაზე და გახსნაზე. მერე წყალი მოდიოდა დაახლოებით ერთი პირა და შეწყდა მისმერე და მისმერე წყალი არ მოდიოდა. ეგ იყო არჩევნებამდე. ყველასაც უხეს. ამ არქში რომ მოდიოდა წყალი აქ ყანებია, რაფერაც ქვია, ყანებია და იწყებოდა ეს ყანები. ხო იწყებოდა, ბიჭო? იწყებოდა ეს ყანები. ეხლა უკვე მაგაზე ზედმეტია ლაპარაკი. არის ნასახი არა იქ, იქ და 45 ჰექტარია საძოვარი. რამდენი ოჯახი ყავს? საყოველი ხოცებას ხო ეხლა ამ მოკლე იმაში ტერიტორიაზე. ვართ 15 ალბათ. საყოველი ეგა დღეს ვარ მიიღებ წყალს, დაუშვა დღეს არ მიიღო. საფხულის პერიოდში ხვალ ზეგ ერთი კვირა და ღებულობს საღამოს ყალელება ტუბერკულიოზი და წყლის პრობლემა რასაკვირველია, ყოველას გვაწუხებს ნებისმიერ ოჯახს და ნებისმიერ ადამიანს. პირუტყვია, ოთხფეხია, ორფეხია, ყოველას გჭირდება ეს წყალი და რა ვიცი, ერთი პერიოდი იყო. რამოდენიმე ხანი, თქვა შეიძლება ერთი კვირაც იყო, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ კაი ხანია უკვე, ალბათ ერთი თვე იქნება, რომ უკვე საერთოდ აღარ მოდის. საერთოდ 8 წლის განმავლობაში წყალი არ ყოფილა. 8 წლის განმავლობაში. ორი თვის უკან დაეწყო საწყალო არხების გაწმენდა რა. და წყალი თვალჯერ მინახი. ერთხელ გამოვიწამოვიდა წყალი და შეწყდა მას შემდეგ. წყალი წამოვიდა რომ ძი ყანები რო აიჭრა, გლეხმა რო დაამთავრა სამუშაოები რა, ემაში წამოვიდა წყალი. არხი გაწმდილი არის ნახდათ. როგორ თევს ჭირდება. აი წყალია რა, ისე ჭირდება გლეხყალი კიდე, რომ თავისი მამუშდეს მოწყოს და ყველაფერი გააკეთოს რა. აი აქ რო არ გადავა წყალი, ის ნალექები ყველაფერი დაგროვდება და ამიტომ ვერ აკეთებს დღეს ის მშენებელი რომ წყალი გაუშვა სამარხებში. ეს წერტილებია, სადაც უნდა გააკეთეს, ჩამკეტები. ეფარებს უძახი წყლი ჩამკეტები. ეს სამუშაოები დაიწყო, პრაქტიკულად ძირთან სამუშაოები შესრულებულია და სათავე ნაგებობა შეიძლება ითქვას უკვე რეაბილიტირებულია. პარალელურ რეჟიმში დაიწყო სათავე ნაგებობის რეაბილიტაციასთან ერთად სისტემის ქსელის მოწესრიგების საკითხები, რომლისთვისაც ცენტრალურ ბიუჯეტიდან გამოიყო 358000 ლარი, თუ არ ვთქვი ზუსტი ციფრი ეგრე არის, თუ არ ვთქვი. და ერთ-ერთმა კომპანიამ, ქუთაისის კომპანია, რომელმაც აღნიშნული სამუშაოების სატენდერო პროცესების შემდეგ მოიგო 353000 ლარი, თუ არ ვთქვი და ეს სამუშაოები დაიწყო აგვისტოს თვიდან. ძირითადად ჩვენი მონიტორინგი სამსახური სისტემატურად მუშაობდა ამ საკითხებზე და დღეის მონაცემებით დაახლოებით 60-70% სპარგლებში შესრულებული აქვს სამუშაოები. არა მარტო ივანდილში მოხდებოდა ეგ ამბავი და არა მერაბიშვილთან იქნებოდა დაკავშირებული, ჩვენ მშენებელი, ვინც ამ სამუშაოებს ასრულებს, სისტემატურად გვითანხმებს და გვაქვს ესეთი შეთანხმება, რომ აი რომ ავიღოთ არხი, იმას დაახლოებით თავიდან ბოლომდე 20 კილომეტრიან არხს ექნება ალბათ ერთი 15-20 წლის ჩამკეტი მაინც. ეს ბეტონის სამუშაოებს მოითხოვს. ეხლა წყალში, როცა წყალი მიედინება ბარხში, ბეტონის სამუშაოებს ხვერ შეასრულებ. ამიტომ ეს ბეტონის სამუშაოები, რომლებიც ჩამკეტებით ახალი ფარები და ახალი ისინი კეთდება, მოწყობილობები ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოხერხდება ის, რომ წყალქვეშ შეასრულო ბეტონის სამუშაოები. ხო, ამიტომ ხდება მშენებელი ბოდიში გამოთქმისთვის ხდები ჩვენ არა ისინი ხდებიან იძულებულები, რათა წყალი არხში არ მიედინებოდეს, იმიტომ რომ ბეტონის სამუშაოები სრულდება. ჩვენი მონაცემები თუ კი ესე ვიანგარიშებთ, ესეთი პროცენტობა ცოტა რთული გამოსაყვანია, მაგრამ მიახლოებით უნდა გითხრათ, დაახლოებით 1/3 ნაწილი მოსახლეობისა იქნება ალბათ წლის ბოლომდე უზრუნველყოფილი საწყავი არხი, საწყავი წყლით. მაგრამ ეს იმას არნიშნავს კიდევ ერთხელ, უნდა ვთქვათ, რომ წყალი მუდმივად იქნება არხში. ეს ნიშნავს იმას, რომ მომავალში მოსახლეობას მოუწევს მიწოდებული სერვისისათვის თანხის გადახდაც. ამიტომ ამას ჩვენ ვერ გავახორციელებს, რა თქმა უნდა, დღევანდელი მდგომარეობით ეს არხები ადგილობრივი თვითმმართველობის ბალანსი არ არის, ეს არის რესპუბლიკური დაქვემდებარების საბალანსო ერთეულები და თავისთავად ისინი განახორციელებენ როგორც მონიტორინგს, ისე მის ექსპლუატაციასაც.